რა ხდება მაშინ, როდესაც მსოფლიოს მოსახლეობის უმეტესობა სახლშია, როდესაც სამსახურების უმრავლესობა დისტანციურად მუშაობს და როცა განათლების სისტემას ახალ რეალობასთან მოსარგებად ახალი ტექნოლოგიების გამოყენება უწევს. მსოფლიოს მასშტაბით ინტერნეტის გამოყენება უპრეცედენტოდ გაიზარდა. კარანტინში მყოფი მილიონობით ადამიანისთვის ინტერნეტი გარე სამყაროსთან კომუნიკაციის ერთადერთი საშუალებაა. იმისთვის, რომ შექმნილმა მდგომარეობამ კომუნიკაციების სექტორი არ დააზიანოს, ინტერნეტზე ზეწოლის შემცირების მიზნით სტრიმინგ პლატფორმებს მაღალი გარჩევადობის ვიდეო შეზღუდვისკენ მოუწოდეს. Google-მა და Netflix-მა მითითება უკვე გაითვალისწინა, რა ხდება საქართველოში და რამდენად მზადაა ინტერნეტ კომუნიკაციების სექტორი ახალი გამოწვევისთვის. ამაზე ვისაუბრებთ უკვე კომპანია Maktikom-ის ტექნიკურ დირექტორთან ერთად, დირექტორის მოადგილესთან ერთად, დავით მუჯირიშვილი გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში. დილა მშვიდობისა, ბატონო დავით, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუმარი. დილამშვიდობისა, მივესალმები იმედის ტელემაყურებელს. პირველ რიგში რომ განვმარტოთ მაყურებელს, საქართველოს მაგალითზე ჩვენს ქვეყანაში რამდენად არის გაზრდილი ბოლო პერიოდში ინტერნეტ მოხმარება? ინტერნეტ მოხმარება საგრძნობლად გაიზარდა ბოლო პერიოდში, პროცენტულად, რომ ვთქვათ, დაახლოებით 20%, 25%. მაგრამ Maktikom-ს აქვს ამის რესურსი, ჩვენ წინასწარვე მივიღეთ ზომები ამისთვის და ჩვენ თხოლ პარტნიორთან ერთად მზადვართ, თუ დამატებით მოთხოვნა იქნება, კიდევ გავზარდოთ. თქვენ საუბრობთ რესურსზე, თუმცა გუშინ გარკვეული დისკომფორტი შეექმნათ საქართველოს მოსახლეობას, მაშინ როდესაც Maktikom-ის ინტერნეტთან წვამა ცოტათი გართულდა. ხომ ვერ განმარტავთ ამას და გვემუქრება თუ არა იგივე? დიახ, მოგახსენებთ, რომ გუშინდელი შეფერხება არანაირად არ უკავშირდება გაზრდილ ტრაფიკს ან გადატვირთვას. როგორც იცით, Maktikom-ის ინტერგლობალური ინტერნეტის მომწოდებელი გახლავთ კომპანია Kavkazus Online-ი და მას შეექმნა ტექნიკური პრობლემა, პერდოთ ევროპიდან შემოავალი კაბელები, ორივე კაბელი დაუზიანდა და სარეზერვო არხის მეშვეობით სამწუხაროდ ვერ შეძლო იმ მოცულობის ინტერნეტის მომწოდება, რაც იმ მომენტისთვის იყო საჭირო. შედეგად, აი ესე შეფერხდა, შემცირდა ინტერნეტის მიწოდება ჩვენი აბონენტებისთვის. მაგრამ იმასაც ვიტყვი, რომ ოპერატიულად იმუშავეს და დაახლოებით საათ 20 წუთში აღადგინეს დაზიანება და განახლდა ინტერნეტის მიწოდება. ბატონო დავით, YouTube-მა და Google-მა შეფერხებით მუშაობის თავიდან ასაცილებლად ინტერნეტში განთავსებული ვიდეოების ხარისხის, ასე ვთქვათ, დაწევა დაიწყეს. ხომ არ იგეგმება მსგავსი ჩვენთანაც? მოგახსენებთ, იცით, Maktikom-ი არ გახლავთ კონტენტ პროვაიდერი და კარგი იქნება თუ დაუშვათ ამ ტენდენციას და ამ მიდგომას გაითვალისწინებენ ის კონტენტ პროვაიდერები, რომელიც საქართველოს ტერიტორიაზე ახორციელებენ ინტერნეტის მეშვეობით ვიდეო გამოსახულების გადაცემას და შეძლებს დაგვარათ HD ხარისხს ხის ნაცვლად SD ხარისხზე გადავლეთ. იგივე მინდა ვთხოვო და მოუწოდო ჩვენს აბონენტებსაც, რომ ეს ერთგვარი სოციალური პასუხისმგებლობაც არის, რომ აი ამ პირობებში მაინდამაინც HD თუ არ არის აუცილებელი მაღალი გარჩევადობის ვიდეოს გამოყენება, იქნებ თავი შეიკავონ ამისგან. იმიტომ გააკეთა ევროკომისარმა. შეგიმსუბუქებდათ ხომ ეს აი ამ მდგომარეობას? რა თქმა უნდა, ეს ნაწილობრივ შეამსუბუქებდა ამ მდგომარეობას, თან იცით, რომ სამსახურები გადასული არიან დისტანციურ მუშაობაზე და დღის პერიოდში, მაშინ როდესაც ძირითადად კი საღამოს პერიოდში მოდიოდა ხოლმე, როდესაც ხალხი სახლში იყო, ეხლა დღის პერიოდში არის გაზრდილი მოხმარება და ეს ორგანიზაციები კიდე ამასთან ერთად მიმდინარეობს სწავლის პროცესი, რომელიც იგივე ვიდეო გადაცემასთან არის დაკავშირებული და კარგი იქნება თუ დაუშვათ აი ამას ხელშეუწყოთ, რომ ჩვენი სტუდენტები და მოწაფეები ონლაინში შეუფერხებლად განაგრძონ სწავლის პროცესი. ბატონო დავით, საუბრის დასასრულს უნდა გკითხოთ ერთი რეკომენდაცია, რომელიც განეცით შეეხებოდა HD ვიდეო გამოსახულებას, თუმცა ხომ არ მისცემთ კიდე მოსახლეობას რაიმე კონკრეტულ რჩევას იმისთვის, რომ შევამსუბუქო, თქვა, ინტერნეტის მოხმარება და ასევე დავეხმაროთ მომწოდებელ კომპანიებს, რომ არ შეიქმნას შემდგომში უკვე რაიმე ხარვეზე. ამ ეტაპზე მე რეკომენდაციას ვერ მიცემ. ჩვენი კომპანია მზად არის, რომ ეს მომატებული ტრაფიკი მიაწოდოს მოხმარებელს, ამის რესურსი გაგვაჩნია, აქ არანაირ პრობლემას არ ველით და მზად ვართ, რომ 24 საათის განმავლობაში ის მოთხოვნა, რაც დაფიქსირდება ქსელში, შეუფერხებლად იქნას მიწოდებული.
ძალიან დიდი მადლობა. პირდაპირ ეთერში გვერთვებოდა მაქტიკომის ტექნიკური დირექტორის მოადგილე დავით მუჯირიშვილი. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. მაყურებელ შევახსენოთ ხო, რომ ბატონმა დავითმა აღნიშნა, რომ საქართველოში 20%-ით არის გაზრდილი ინტერნეტ მოხმარება ბოლო პერიოდში. ზოგადად მსოფლიოში ძალიან გაიზარდა. ხო, მთავარი მიზეზი ამის არის ის, რომ ადამიანების უმრავლესობა უკვე სახლში ზის, მით უმეტეს ისინი მუშაობენ სახლიდან და უკვე სასწავლო ონლაინ რეჟიმის საგანმანათლებლო, რომელიც საერთოდ კიდევ უფრო გაიზარდა. ხო, მე გეტყვით მედიცინაში რა ხდება, ხო? აი მაგალითად, ჩემ დარგში რადიოლოგიაში შესაძლებელია, ხო, რომ აი ტელემედიცინა გაგონილი გაქვთ ეს ტერმინი, ანუ შეუძლია რომ რადიოლოგი იჯდეს სახლში და მას დაუშვათ ოპერატორმა, იმიტომ რომ არ იყოს ბევრი ხალხი დაუშვათ განყოფილებაში, შეიძლება ოპერატორმა გადაიყოს და მას გამოსახულება გაუგზავნოს და ეს რა თქმა უნდა უფრო მეტ გადატვირთვას გამოიწვევს და აბსოლუტურად ვეთანხმები ბატონ დავითს, რომ თუ კი ადრე დაუშვათ საღამოს საათებში იყო დატვირთული ინტერნეტი, იმიტომ რომ საღამოს მივდიოდით სახლში და მაშინ გვინდოდა YouTube-იც და ასე ვთქვათ Facebook-იც და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ახლა პირიქით ხდება ეს ყველაფერი, ანუ მთელი დღის განმავლობაში საღამოს, იმიტომ რომ საღამოა და დილას კიდე, იმიტომ რომ ონლაინ სწავლება დილას მიდის, ლექციები დილას მიდის და იგივე ეს გამოკვლევის შედეგებიც დილას მიდის და იმედია რომ შეფერხება არ იქნება. ისიც ვკითხოთ ხომ იგივე. აუცილებლად სიკნატის კომერციული დირექტორი ბაჩო ჩინჩალაძე გვერდება პირდაპირ ეთერში. დილა მშვიდობისა. გამარჯობათ, მოგესალმებით. მივესალმები მაყურებელს. როგორი გვაქვს პროგნოზი? ან რა პროგნოზი შეგვიძლიათ გააკეთოთ აი შეფერხებებთან დაკავშირებით? ხო არ არის, იმიტომ რომ დისტანციური სამსახური, ონლაინ რეჟიმში გადავიდა უმაღლეს სასწავლებლები და ასე შემდეგ. პირველ რიგში მინდა რომ ჩვენ ქვეყანას და არა მარტო ჩვენ ქვეყანას, არამედ მთელ მსოფლიოს უსურვო რომ მალე გამოსულიყავით ამ მდგომარეობიდან და ერთად დაგვეძლია ეს პანდემია, განსაკუთრებით კი დაინფიცირებულებს რომ მალე გამოჯამთელ დრენ. ეხლა რაც შეეხება თქვენ კითხვას ინტერნეტის ტრაფიკთან და მოცულობებთან დაკავშირებით, მინდა აღნიშნო რომ მართლა გაიზარდა ინტერნეტ მოხმარება და ახლობებით ვაკვირდები ჩვენ მუდმივ რეჟიმში ვაწარმოებთ მონიტორინგს 20-25%-ა გაზრდილი ინტერნეტის მოხმარება, თუმცა მინდა აღნიშნო რომ ჩვენი კომპანია სრულად მზად არის რომ ამ მოხმარებას ჩვეულებრივ მოემსახუროს, როგორც აქამდე ვემსახურებოდით. ასევე თუ საჭირო გახდება, შევძლებთ დამატებით სამუშაოების ჩატარებას, რომ გაზრდილი ინტერნეტის მოცულობებს ჩვეულებრივად აიტანოს ჩვენმა ქსელმა. ამასთან დაკავშირებით მინდა ერთ საკითხს გავუსვა ხაზე, გამომდინარე იქიდან რომ გამოცხადდა საგანგებო მდგომარეობა ქვეყანაში, მინდა აღნიშნო რომ ჩვენი კომპანია აქვს მასიური ინფრასტრუქტურა, ოპტიკური ქსელი მთელი ქვეყნის მასშტაბით და ასევე მობილური ქსელის მობილური ანძები და აუცილებელია რომ როგორც ჩვენმა კომპანიამ, ისე ჩვენმა კონტრაქტორებმა შეძლონ უწყვეტ რეჟიმში იმ ტექნიკური სამუშაოების გაკეთება, რაც საჭიროა ამ ინფრასტრუქტურასთან დაკავშირებით, რათა ჩვენ შევძლოთ უწყვეტ რეჟიმში მომავალში მივაწოდოთ მომხმარებელს მაღალხარისხიანი ინტერნეტი. რაც შეეხება თვითონ ინტერნეტის მოხმარების ზრდას, ჩვენ წინასწარ დავიწყეთ პრევენციული სამუშაოები ქსელის მიმართულებით და მზად ვართ რომ გაზრდილ ინტერნეტ მოხმარებას სრულად მოვემსახუროთ. ბატონო ბაჩო, თქვენ სილკნეტს აქვს არაერთი პლატფორმა. ვებ გვერდებს გულისხმობ, ხომ არ იგეგმება რომ Google-ის და Netflix-ის გამოცდილება გაიზიაროთ და რაღაც შეზღუდვები დააწესოთ მომხმარებლებისთვის? შეზღუდვების დაწესებას ჩვენ თვითონ არ გეგმავთ, თუმცა ყველა ჩვენ პლატფორმა აქვს აქ საშუალება რომ როგორც HD ხარისხში, ამ ეგრეთ წოდებულ მაღალ გარჩევადობის ხარისხში, ისე ჩვეულებრივ SD ხარისხში უყურონ და ამ ეტაპზე ვერ ხედავ ჩვენ იმ პრობლემას, რომ საჭირო და აუცილებელი იყოს რომ HD ხარისხი გავთიშოთ და მარტო SD ხარისხი დარჩეს. თუმცა აქ მე მინდა აღნიშნო ერთი საკითხი, სასწავლებას დაწყებასთან დაკავშირებით ჩვენ მუშაობთ ინტენსიურად, რომ ისე იქნეს გადანაწილებული სასკოლო ვიდეო პროგრამები, რომ ერთი და იგივე დროს არ წამოვიდეს დიდი დატვირთვა ქსელზე და ამას დღის განმავლობაში იმედი მაქვს ისე გადაანაწილებს განათლების სამინისტრო, რომ ერთიანად არ იქნება დიდი დატვირთვა ქსელზე. ასევე გვაქვს მეორე რეკომენდაცია, რაზეც ვლაპარაკობთ, რომ ვიდეო გაკვეთილები ონლაინ რეჟიმში, რომელიც ჩატარდება მოსწავლეების და მოსწავლეებისთვის, ამისთვის შეიქმნა საჭირო ინფრასტრუქტურა ადგილობრივად ქვეყნის შიგნით, რათა არ მოხდეს ამ ვიდეო ტრაფიკის საერთაშორისო ქსელზე დატვირთვა და შიგნით ქვეყნის შიგნით იაროს ამ ვიდეო გაკვეთილებმა. ამ რეკომენდაციების გათვალისწინებით ჩვენ ვერ ხედავთ ვერანაირ პრობლემას, რომ ჩვენმა კომპანიამ ვერ შეძლოს ამ ტრაფიკის მომსახურება და მიწოდება მაღალხარისხიანი სიჩქარის.
ასევე ვითვალისწინებთ მინდა აღვნიშნო რეკომენდაციებს სტუდენტების და სკოლის მოსწავლეებისთვის, რადგან მათთვის ახლა ძალიან კრიტიკულად მნიშვნელოვანია, რომ სახლში ქონდეთ კარგი ინტერნეტი და იმათთვის, ვისაც არ აქვს ხელშეწყობა, რომ ქონდეს მუდმივ რეჟიმში ინტერნეტი, შემოგვა სპეციალურად ერთდღიანი პაკეტები. ერთი დღის განმავლობაში შეიძლება ნებისმიერ მოსწავლეს თუ სტუდენტს ჩართოს ინტერნეტი და მიიღოს ყველა ის აუცილებელი სასწავლო პროგრამა ონლაინ რეჟიმში, რაც მათ მადლობა. ძალიან დიდი მადლობა, ბატონო ბაჩო, იმეც ვიტოვებთ, რომ მართლა არ შეგვექნება არანაირი პრობლემა ინტერნეტთან დაკავშირებით. სილქნეტის კომერციული დირექტორი ბაჩო ჩინჩალაძე გვერთვებოდა პირდაპირ ეთერში.